ახლა მოამბის სტუდიაში სასაუბრო თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი გვერდდება. ალბათონ თინა მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობთ რომ სტუდიაში მოგზანდით. დღეს თქვენ სტიქიის ზონაში იმყოფებოდით მთელი დღის განმავლობაში და იქ ეცნობოდით არსებულ ვითარებას. მაინტერესებს რა ეტაპზე ამჟამად სალიკვიდაციო სამუშაოები და თქვენი უწყება რა ფორმით არის ამაში ჩართული. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. კი, მე მთელი დღე დღეს დილიდან პრაქტიკულად ყველა ობიექტზე ვიყავი. ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მუდმივად გრძნობდნენ ჩვენს გვერდში დგომას ბიჭები, რომლებიც იქ მუშაობენ და რომლებიც 24 საათიან რეჟიმში არიან. თავდაცვის სამინისტრო პრაქტიკულად ყველა უბანზე მუშაობს, ზოგან წამყვანი როლი აქვს, ზოგან ეხმარება სამაშველო ოპერაციას. ზოოპარკში მაგალითად ძირითადად ჩვენ ვახორციელებთ ამ ღონისძიებებს, ასევე იყო სვანეთის ქუჩაზე უკაცრავად. თუმცა მაგალითად მზიურის ტერიტორიაზე ჩვენ ვეხმარებით სამაშველო ოპერაციაში, ამიტომ ეს ერთიანი გუნდური მუშაობაა, გადანაწილებული გვაქვს ჩვენი პასუხისმგებლობის ზონები სხვადასხვა უწყებებს და იმის მიხედვით მოქმედებთ. ძალიან კოორდინირებული არის ეს რეჟიმი, მაღალი ხარისხის კოორდინაცია და საკმაოდ კარგი ტემპით მიმდინარეობს სამუშაოები. ეხლა ვუყურებდით ჩვენ ერთად სიუჟეტს ზოოპარკიდან. მე რაც შემიძლია გითხრათ ბოლო ინფორმაცია დღეს თქვენს, როგორც ანუ მთელი დღე მე იქ ვიყავი, ფაქტიურად სავარაუდოდ დიდი იმედი მაქვს, რომ ხვალ დღის ბოლომდე ზეგზდილით ყველაზე მაქსიმუმ, ჩვენ უკვე შევძლებთ, რომ აი ეს ტერიტორიები, რომელიც ჯერ კიდევ დარჩენილია და არ ვიცით ზუსტად ეს ცხოველები იქ არიან თუ არა, მათილეში იქ არის თუ არა, ამაზე პასუხი სავარაუდო უკვე გვექნება. იქ რამდენიმე ვოლიერია, რომელსაც აქამდე ვერ მიუდექით და დღეს და ხოლე ამ ვოლიერებსაც გავწმინდავთ და ერთ ადგილზე არის წყალი დაგროვდა თავიდან და ის არის ამოსატუმბი და ის არის სულ რამდენიმე უბანი, რომელიც დარჩა შესამოწმებელი. ეს არ ნიშნავს, რომ 24 საათში იქ გაწმენდით სამუშაოები დამთავრდება, მაგრამ მე იმას ვამბობ, რომ უკვე შეღწეული გვექნება ყველა წერტილზე, სადაც სავარაუდოდ შესაძლებელი არის, რომ თუ კი ეს ვებხვი იქ არის, ადგილზე არის მუხტარი, მაშინ მის ნაშთასით უნდა მივაგნოთ. და ჩვენ ბუნებრივია, რომ ძალიან კარგად გვესმის და გაცნობიერებული გვაქვს, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ნაწილი იმ ოპერაციის, რომელიც ახლა მიმდინარეობს, იმისათვის, რომ სიმშვიდე დაბრუნდეს ჩვენს ქალაქში და აღარ ქონდეთ მოქალაქეებს იმის გაცდა, რომ სადღაცას ქუჩაში შეიძლება შემთხვევით ვირუსს გადააწყო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე მაინტერესებს თქვენი შეფასებით, სად არის ამ დროისთვის ყველაზე რთული ვითარება სტიქიის რომელ ზონაში და სად არის ყველაზე მეტი სამუშაო შესასრულებელი? ეს არ არის ადვილი სათქმელი. მე ვიტყოდი, რომ ყველგან ძალიან მძიმე მდგომარეობაა. თქვენ თუ გაივლით ამ ტერიტორიას, თავადაც დარწმუნდებით, მაგალითად იგივე სვანძის ქუჩის ქვედა ნაწილში, ხევის ნაწილში გახდით მე დღეს და იქ ჯერ საკმაოდ დიდი რაოდენობის სამუშაოა ჩასატარებელი, იმისათვის რომ ხეობა მთლიანად გაიწმინდოს. ამ წუთას მხოლოდ მდინარის ხევიდან მიმდინარეობს ამოღება ნაგვის ხეების, ნაშალი მიწის და ასე შემდეგ, რაც ჩავიდა წყალში, მაგრამ შემდეგ მეორე ეტაპი იქნება უკვე, როდესაც ეს უნდა გამოიტანოს საერთოდ იმ ტერიტორიიდან. იქ არის სახლები, რომელიც უმძიმეს მდგომარეობაშია, სავარაუდოდ მათ ნაწილს დაშლა მოუწევს და შესაბამისად ეს სამუშაოები შესასრულებელი იქნება. ამიტომ ერთ-ერთ ყველაზე უფრო მძიმე ზონად და ტერიტორიად მაინც ალბათ ეს ტერიტორია რჩება. ჩვენ დღეს ამ სიმძაფრეს ისიც ადასტურებს, რომ დღეს იქ მომუშავე ჯგუფებმა დამატებით კიდევ ითხოვეს თავდაცვის სამინისტროსგან ადამიანური რესურსით დახმარება და ჩვენ დამატებით კიდევ 50 ჯარს კაცი გავგზავნეთ ამ ერთ კონკრეტულ წერტილზე გაწმენდით ის სამუშაოებისთვის, რაც დადასტურება არის იმისი, რომ იქ საკმაოდ ბევრი საქმეა. ჯერ კიდევ გასაკეთებელი კი მადლობა ამის თქმისთვის. ბუნებრივია, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ ყველა თბილისელს უთხრა. ისიც არ ვიცი ეს მადლობა ერთმანეთს საერთოდ უნდა უთხრათ თუ არა, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ჩვენი ქალაქია და ჩვენი ქალაქის გადასარჩენად ყოველთვის ყველა ერთად ვიბრძოდით ამ წლების განმავლობაში და არც ეს ერთი კვირა იყო განსხვავებული, მაგრამ დღეს უკვე იმ ეტაპზე შევიდა. განწყვეტით ის სამუშაოები, რომ
საფრთხის კერები იზრდება, საფრთხის ზონები იზრდება და ეს იქნება ყველაზე უფრო დიდი შეცდომა, კატასტროფა, ტრაგედია, ეხლა რომ რამე მოხდეს ქალაქში. ამიტომ ჩვენ ყველას ვთხოვეთ, რომ უკვე ამ ადამიანებს, ვისაც სპეციალური ცოდნა, სპეციალური ვარჯიში აქვს ასეთი ტიპის პრობლემებთან გამკლავების, მისცენ საშუალება, რომ იმუშაონ ეფექტურად, იმისაც, რომ თავიდან ავიცილოთ ნებისმიერი გართულება. არაფერი არ ხდება იქ ეხლა ისეთი, რაც ამ პანიკის რაიმე მძიმე შედეგებზე ფიქრის საშუალებას მოგცემდა, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, თეორიულადაც კი თუ შეიძლება რომ დაშვებული იყოს ან ინფექციის გავრცელება, ან ის რომ ვიღაცამ იცი თქვენ რამდენიმე ახალგაზრდამ ხელი გაიჭრა და ასე დროს რამე მოხდეს, ამის დაშვება, ამას ხელისუფლება ვერ დაუშვებს, რა თქმა უნდა. და ამიტომ მადლობა იმ ენთუზიაზმისთვის, თანადგომისთვის, ყველას, თბილისელებს, არათბილისელებს, ვინც ამ ოპერაციაში მონაწილეობდა, მაგრამ ეხლა უკვე მთლიანად ეს პასუხისგებლობა უნდა გადავიდეს სპეციალურად ამ საქმისთვის განსაზღვრულ ადამიანებს. დიახ, თუ აქვს თავდაცვის უწყებას კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რომლის მიხედვითაც მომდევნო დღეებში უკვე გაგრძელდება მუშაობა, თუ სალიკვიდაციო შტაბის მითითებებზე? ჩვენი სამოქმედო გეგმა ძალიან მარტივია. ამ წუთას ყველასი, ვინც იქავართ იმ ობიექტებზე ნებისმიერი უწყების, ჩვენ ბოლომდე უნდა გავწმინდოთ ეს ტერიტორიები ამ ნაშალი მიწისგან, ნაგვისგან, ხეებისგან, იმ უბედურებისგან, რაც წყალმა წამოიღო. იმის შემდეგ, რაც ეს პირველი ეტაპი დასრულდება, ბუნებრივია იწყება გაცილებით უფრო რთული და გრძელვადიანი პერიოდი უკვე რეაბილიტაციის, რომელზეც მუშაობენ პრაქტიკულად უწყვეტ რეჟიმში, როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე ექსპერტები, სპეციალისტები, დარგის ცოდნე ადამიანები, ინჟინრები, არქიტექტორები, საკმაოდ დიდი გუნდია შეკრებილი იმ ხალხის, ვისაც ყოველთვის ჩქვას უნდა მეკითხებოდეთ, როდესაც მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებას მივიღებთ. ეს გეგმა თვითონ სამეტაპიანია: მოკლევადიანი, საშუალოვადიანი, გრძელვადიანი. რა თქმა უნდა, იმის შემდეგ, რაც გაწმენდით, სამუშაოები დასრულდება, პირველი რიგის ამოცანად გება, რომ კომუნიკაციები რაც შეიძლება სწრაფად აღსდგეს, დროებით კომუნიკა, დროებით მაინც, და ამის შემდეგ უკვე უნდა გადავიწყოთ გრძელვადიან მოგვარებაზე ფიქრი, ანუ მოგვარების ეტაპი უკვე ამის შემდეგ იწყება. როდესაც ისეთი პროექტები უნდა მომზადდეს, სადაც შედგება მაქსიმალური კონსენსუსი, აღარ დარჩება კითხვები, არ იქნება პროტესტი და ყველა სპეციალისტი იქნება ეს ხელისუფლების წარმომადგენელი, არასამთავრობო ორგანიზაცია თუ გარემოს დამცველი. ყველას ექნება სრული რწმენა და სრული კონსენსუსი იმის შესახებ, რომ ეს არის ყველაზე სწორი გამოსავალი შექმნილ ვითარებაში, როგორც მომავალში ანალოგიური სტიქიების შესაკავებლად, არ გამეორებისთვის, ასევე დღეს გადაწყვეტილი სპორტისთვის. თავდაცვის სამინისტრო ბუნებრივია კიდევ ერთხელ ამბობ, არის მზად, მე დღეს ბევრჯერ ვთქვი, ამ დღეებში ბევრჯერ ვთქვი, საკავნეური ნებისმიერ უბანზე ნებისმიერი რაოდენობის ადამიანით იმ ტექნიკით, რომელიც ჩვენ გვაქვს, დადგეს, დადგას ის თბილისელების სამსახურში. მაგრამ იმის შემდეგ, რაც დაიწყება უკვე სარეაბილიტაციო სამუშაოები, ბუნებრივია, პირველ პლანზე აქ თავდაცვის სამინისტრო იქნება მხოლოდ იმ პირობებში, კიდევ ერთხელ ვამბობ, სადაც იქნება ჩვენი ჩარევა საჭირო. ჩვენ ავიღებთ ნებისმიერობაზე პასუხისგებლობას, ნებისმიერზე, როგორც ეს გადანაწილდება, და საქმეს მივიყვანთ ბოლომდე. ჩვენ საინჟინრო ბრიგადაც გვაქვს, ბუნებრივია, როგორც ვთქვი, ტექნიკაც გვაქვს, რომელიც ამ საქმიანობას მოემსახურება. ჩვენ შეგვიძლია 24-საათიან რეჟიმში ხიდების გადება დროებით სარგებლობისთვის, მოიხსენებათ, რომ ჯარი ამისთვის ნავარჯიშებია, ამიტომ ამისთვის ჩვენ სრული მზადყოფნა გვაქვს. მაგრამ როგორც დასაწყისში ვთქვი, მთელი ეს პროცესი კოორდინაციის რეჟიმში, ერთიანი კოორდინაციის რეჟიმში მიდის და ამიტომ რაიმე ისეთი პირადი ინიციატივებით არ ხდება არც ერთი გადაწყვეტილების მიღება. აი, გრძელვადიან და მოკლევადიან გეგმას შევეხო, თქვენი პოზიცია მაინტერესებს, უნდა აღდგეს თუ არა ესტაკადა ამასთან დაკავშირებით? ასე და სხვადასხვაობა იყო კიდევაც საუბარი, რომ სტიქიის ასეთი შედეგები სწორედ ამ ახალმა გზამ გამოიწვია. მერმა განაცხადა, რომ თუ ეს გზა არ აღდგება, სატრანსპორტო კოლაფს გამოიწვის ეს ყველაფერი. თქვენ რა აზრის ხართ ამასთან? მე ამასთან დაკავშირებით ეს ჩამოყალიბებული აზრი არა მაქვს. მე არც არქიტექტორი ვარ, არც ლანდშაფტის სპეციალისტი და არც თების, ამიტომ ძალიან გამიჭირდება ეს თეორია ექსპერტული სახით დავშვა ახლა ამ თემაზე ველაპარაკო. მე ვიცი ორი რამ, ვიცი ერთი ის, რომ იყო მე მაშინ თბილისის საკრებულოს წევრი ვიყავი და მახსოვს ის დებატები, რომელიც ამ თემაზე იმართებოდა ექსპერტების მხრიდან, სწორედ დარგის სპეციალისტების მხრიდან, გარემოს დამცველების მხრიდან, ეს კარგად მახსოვს. მე და მეორე რაც ვიცი არის ის, რომ ჩვენ ნახეთ უამრავი დოკუმენტი, სწორედ ვეძებთ დოკუმენტებს, რომელიც უნდა არსებობდეს და რომელიც არ არსებობს. მაგრამ მე არ მინდა დღეს რომ ჩვენ ამაზე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ გაცილებით უფრო
მნიშვნელოვანი სალაპარაკო გვაქვს, რასაც დიდი დრო უნდა მოვახმაროთ. ეს არის დებატები, დისკუსიები, საუბრები იმ მომავალ პროექტზე, რომელმაც უნდა დააკმაყოფილოს ყველა მოთხოვნა. უნდა იყოს 21 საუკუნის პროექტი, უნდა იყოს პროექტი, სადაც როგორც გარემოს დაცვითი, ასევე ქალაქის კომუნიკაციისთვის საჭირო ყველა მოთხოვნა იქნება გათვალისწინებული და სადაც მინიმალიზებული და ანდა საერთოდ გამორიცხული იქნება სტიქიის მომაკვდინებელი შედეგი. სტიქია შეიძლება მოხდეს და ალბათ ყოველთვის იქნება, მაგრამ მომაკვდინებელი შედეგით არ უნდა მთავრდებოდეს. არქიტექტურის და ინჟინერიის ამოცანა სწორედ ამაში მდგომარეობს. მე ვფიქრობ, რომ ეს ესტაკადა დროებით, აი წაღა, როდესაც ვამბობდი მოკლე შუალედურ და გრძელვადიან მოგვარებებზე, ამ მოკლევადიან პერიოდში შეიძლება აღდგეს. მე ეხლა წაღანას ვქე ორი წუთის წინა გავიმეორებ, ჩვენ მაგალითად თავდაცვის დროს შეგვიძლია, რომ ძალიან სწრაფად იქ დროებითი ხიდიც გავდოთ, ამისი შესაძლებლობა გვაქვს, თუ ვთქვათ ამის საჭიროება დადგება. მაგრამ რაც შეეხება პრობლემის მოგვარებას, ანუ გრძელვადიან გადაწყვეტას, ამაზე საბოლოო სიტყვა უნდა თქვან იმ ადამიანებმა, ვისაც აქვს სპეციალური განათლება, აქვს შესაბამისი ცოდნა, კომპეტენცია და პასუხისმგებლობა. დიახ, სტიქიის დროს თქვენ იყავით საფრანგეთში, სადაც ხელი მოეწერა საჰაერო თავდაცვითი იარაღის შესყიდვის შესახებ ხელშეკრულებას. ეს მართლაც რომ ქვეყნისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხია და ამიტომ არ შემიძლია რომ ამასთან დაკავშირებით ამ თემას არ შევეხო. რას გვეტყვით ამ დოკუმენტზე? მესმის რომ სახელმწიფო საიდუმლოების გამო დეტალებს რა თქმა უნდა მაყურებელს ვერ მოუყვებით, მაგრამ რა ახალი შესაძლებლობა მისცა ამ ქვეყანას, რაც აქამდე ამ სფეროში საქართველოს არ ქონდა? კი, პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ საზოგადოებრივ მაუწყებელს. მე იმ დღეს რომ მქონდა ჩართვა თქვენთან ეთერში, ამის შესაძლებლობა რომ გაჩნდა, უმძიმესი დღე იყო. აბსოლუტურად გასაგებია, რომ მედიაც ქართული საზოგადოების გონებას მთლიანად სტიქიით იყო მოცული, მაგრამ მე ვფიქრობ, როდესაც კარგი ამბავი ხდება, ეს კარგი ამბავი უნდა გავაგებინოთ ხოლმე ჩვენს მოსახლეობას, განსაკუთრებით ისეთ მძიმე ვითარებაში, რომელიც 14 ივნისს იყო თბილისში, რომ რაღაცა კარგი ამბავი მაინც ხდება ჩვენს თავს. და ამისთვის დიდი მადლობა, იმიტომ რომ ბევრმა ტელევიზიამ ვერ მოიცალა, თუნდაც უბრალოდ ამბათ რომ ეთქვა იმ დღეს, რომ ესეთი კარგი ამბავიც მოხდა იმ მომძიმეს დღეს. რა შეეხება თვითონ ხელშეკრულებას, ამ ხელშეკრულებას იმდენი ითქვა, რომ ისიც კი აღარ ვიცი უკვე იქ რა უნდა, რაზე შეგვიძლია ველაპარაკოთ და რაზე არ შეგვიძლია ველაპარაკოთ, იმდენი ტყუილი მართალი ჭორი ერთმანეთში არეულია. მე რაც შემიძლია გითხრათ როგორც თავდაცვის რას სრული პასუხისმგებლობით, ის არის რომ ამ ხელშეკრულების დასრულებისას, ანუ ხელშეკრულებით გათავისუფლებული პირობების დასრულებისას, როდესაც ეს ტექნიკა იქნება უკვე საქართველოში და საქართველოს შეერაღებული ძალების ნაწილი, ჩვენი ქვეყანა იქ ჩვენი ქვეყნის საჰაერო სივრცე იქნება იმაზე უკეთესად დაცული, არა უბრალოდ იქნება დაცული, რაც დღეს პრაქტიკულად არა გვაქვს. ეს არის თავდაცვის ქვეყნის საჰაერო თავდაცვისუნარიანობის გაძლიერებისთვის და უზრუნველყოფისთვის ყველაზე უფრო თანამედროვე ტექნოლოგია, რაც კი დღევანდელ მსოფლიოში არსებობს, ყველაზე უფრო ბოლო მოდელის ტექნოლოგია, რომელიც ჩვენ შევიძინეთ. მაგრამ მე ერთ-ერთ ინტერვიუში ვთქვი და ეხაც გავიმეორებ, ეს პროცესი არ დამთავრებულა. ჩვენ ხო შეგიძლიათ თარიღი დაახლოებით, როდის ჩამოვა ეს იარაღი საქართველოში? აი ეს ნამდვილად არ შემიძლია. ეს ის არის, რაც ნამდვილად არ შემიძლია. რა ეტაპი დარჩა მაშინ გასავლელი ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ? არანაირი ეტაპი გასავლელი არ არის, ხელშეკრულება უკვე ხელმოწერილია და ძალაშია. შესაბამისად ეხლა ჩვენ დავიწყებთ ისე როგორც გრაფიკია ეს გაწერილი ფულის გადახდას და ისინი მოწოდებას. ამიტომ აქ არავითარი ეტაპები დარჩენილი აღარ არის. უბრალოდ ჩვენ მეორე ეტაპზე ვგეგმავთ, ასევე მეორე ხელშეკრულების ხელმოწერას, რაც იმის შესაძლებლობას გააჩენს, რომ განსხვავებით მანამდე არსებული ვერსიებისგან, ანუ ხელშეკრულების მანამდე არსებული ვერსიებისგან, ეს პროცესი ლოგიკურ დასასრულამდე მივიდა და სრულ კომპლექტაციაზე კომპლექტაციამდე მივედით, რომ უკვე არანაირი ხარვეზი თუ დანაკლისი თუ აი დღეს ფინანსური პრობლემა გვაქვს, ამიტომ აი ეს დავაკელი აღარ იქნება. ანუ ჩვენ წავედით სრულ მოცემულობაზე, ყველაზე უფრო დიდ მოცემულობაზე, რაც კი აი ეს შემიძლია დადასტურებულად გითხრათ, უთხრა იმ ადამიანებს, ვისაც კითხები აქვთ, აი 13%-ით არის თუ 93%-ით ეს შესრულებული. სრულ კომპლექტაციაზე იმის, რაზეც შესაძლოა 2 წლის წინ არც კი ფიქრობდით, არა იმიტომ რომ ვიღაცა უფრო მაგარია, ნაკლებად მაგარია, არამედ იმიტომ რომ არ ჩანდა შესაძლებლად. დღეს ამის შესაძლებლობა შეიქმნა და ამიტომ ეს შესაძლებლობა ბუნებრივია ჩვენ ყველამ ერთად გამოვიდეს. ძალიან დიდი მადლობა, რომ სტუდიაში გვეწვიეთ. მოამბის შეკითხვებს თავდაცვის მინისტრი თინათინ ხიდაშელი პასუხობდა.